დავიწყებ დღევანდელ ვიდეო ჩართვას. ვიცი, ახლა გვიანია საქართველოში, მაგრამ კატეგორია, რომელიც მისდევს ჩემ სოციალურ აქტივობას, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიდეო ბლოგსაც ნახავს, მოგვიანებით ალბათ შემომიერთდება მაყურებელი. დღევანდელ ვიდეო ბლოგში მე მინდა ვისაუბრო ქართული ოცნების ბიზნესზე ადამიანის ხორცით. და მათ შორის ორ საკითხს მინდა გაუკეთო ძირითადად აქცენტი. თქვენ ბევრი რამე არიცით უახლოეს მომავალში, აგერ რა იქნება, ან ამ ყოფაში რა მოხდა, იმიტომ რომ ბინდ-ბუნდით მოცული არ საკითხები ქართული ოცნებისანი და კარს მიღმა, გადაწყვეტილებების მიღება რო ხდება, ახლა ეს ახალი ამბავი არ არის. მოკლედ, ძალიან მცირე შესავალი რო გავაკეთო და შემდეგ განვიხილოთ ცლად ეს თემა. თქვენ ალბათ იცით რა, თუ არ მოგიყრიათ თვალი, მეცდები შეგიყვანოთ საქმის ხუში, რომ მოკლედ საქართველოში ესეთი ის არის გახსნილი, რა ქვია, დირკა. ამას მე დირკის მეც ვერაფერს ვერ დავარქმევ. ხრელი, უფრო სწორად ქართულად, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩამოვიდეს ჩვენს ქვეყანაში, შეუკვეთოს ბავშვი, გააჩენიოს აქ სურუგაციით ქართველ დედას და მოკიდოს ხელი მერე და წაიყვანოს სადაც უნდა. აქამდე ამ სერვისით სარგებლობდნენ და ახლაც დღევანდელი მდგომარეობით სარგებლობს უცხოელი არატრადიციული ცხვილები, გეები და რასტები, რა მოკლედ რომ გითხრათ. დაწყებული იყო საქმე, ჩამოდიან, იხდიან ფულს, მათ ფულზე ეს კაპიკები არის, სადაც 10,000 დოლარის გადახდა უწევთ, რომ ბავშვი გააჩენიო ქართველ დედას. და მე რა თქმა უნდა ამ ბავშვს გაყალბებული სამუდებით მოკიდებენ ხელს და გაყავთ უცხოეთში. რას უკეთებენ, როგორ უკეთებენ, რანაირად უკეთებენ, ეს მე აღარავინ აღარ იცის. მოკლედ, როგორი სიტუაცია იყო, იცი, დაწყებული იყო ამ სისხლის სამართლის გამოძიება, პროკურატურა ჩაატარა გამოძიება და ადგინა ათეულობით ფაქტი ამასთან დაკავშირებით, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც ყავს ეს კრიმინალური ქმედება ჩადენილი, რომლებსაც ყავთ გაყვანილი საქართველოს ტერიტორიიდან მცირეწლოვანი ჩვილი ბავშვები. ჩვილი ბავშვების საქმე ასე ეწოდა მას პროკურატურაში. და ნუ ახლა სამწუხაროდ მე არ შემიძლია, ესე ბიუჯეტავდები ჩემ გვერდზე საპარლამენტო გამოსვლა. თამარ ხაჭაპურიძის არის ესეთი ქალბატონი, ამჯერად ცხოვრობს ინგლისში, დიდ ბრიტანეთს გაცემული აქვს მასზე პოლიტიკური დევნილის სტატუსი. ქართულ მოსლებამ დაუწყო დევნა საქმის გამო, თელმის ოჯახს, მარტო მაგას კი არა, თელმის ოჯახს, რაღა დევნა დაიჭირეს ადამიანი საკუთარ კომარტამენტ. და მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო ახლა ამ საკითხზე საუბარი, ნუ საპარლამენტო სხდომა და მიდის ეკაბესელიაც იგზის, აი დაახლოებით რო კონდეთ წარმოდგენა, საიდან მიდის ამ თემაზე ჭიდავი. და ეს შოთაძე დაბარებულია იქ და ეს კალბატონი უდებს ფაქტებს, ეუბნება, რომ აი ესეთი მძიმე საქმეებია, მიდის ვაჭრობა ქართული სისხლით, ქართული ხორცით, მიდის უსაზიზღრესად ყველა ნორმის დარღვევა. და რას აკეთებთ თქვენ, რატო არ აკეთებთ ამ მიმართულებით ნაბიჯებს, რატო არ ახდენთ იმ ხალხის სისხლის სამართლისებრ სანქცირებას, დაკავება იქნება თუ ეს სხვადასხვა ნორმებია, ხო, იურიდიული პროცესი. აი, შოთაზე გამოდის, იყო თუ აუ, იცი, ეს საქმე მნიშვნელოვანი საქმეა, ასეთი, ისეთი და აბა თუ ვინმე ხელი შეგიშალოთ და აბა მე აქავარ და ეს კარი ეუბნება, რეალურად ეუბნება იქ, რომ არაფრის გამკეთებელი არ იყავი შენ მაშინ და ახლაც არაფრის არ გააკეთებ აწიც და გააკეთა ის, რომ ადამიანები ვინც ლაპარაკობდნენ ამ საქმის ირგვლივ სიმართლეს გაღარა ქვემო ქვეყნიდან ტერორით და აი ახლა მეტი რა შეიძლება კეთოს კაცს, ოჯახს რო დაიჭერენ და შენ სოს დაიჭერენ და შენ შვის და დაემუქრებიან და მეტი ახლა რა უნდა გააკეთოს
სახელმწიფოდან ვიღაცით კი არა ჩვეულებრივ უზენაეს სასამართლოს მოსამართლის გამოყენებით, რომელსაც ყველანაირი იმუნიტეტი აქვს იმისთვის, რომ ბავშვო გაგილახავს. აი ესე, სხვაზე მოუწყო პროვოკაცია. ხო და ესე იგი მნიშვნელოვანი ბიზნესია ქართულ ოცნებაში, ცილეწლოვანი ბავშვებით ვაჭრობა. ქართულ ოცნება ზოგადად ყოველთვის ვიცოდი, რომ ტყულად იყო პატარების მიმართ განწყობი, რაღაცნაირი სიზღი აქვს, რიტუალური სიზღი აქვს ბავშვების მიმართ. ეს განცდა დაკურვების შედეგად მქონდა მიღებული. აი რა მისი მათი პოლიტიკური აღმავლობა დაიწყეს რაღაცნაირი სხვა შეცდებით. მე ახლა არ მინდა რაღაცა პარანოიაში ჩამომართვას ეს ყველაფერი, მაგრამ ეს გაჭირებული ოჯახის ჩვილი ბავშვი რო ჩაახრჩვეს მაშინ რა ქვია ჭაში კი არა და ქვევრში და იმითი გაიგეთეს პოლიტიკური დემარში მაშინ კახეთში, აი მაშინ მივხვდი რომ ამ ხალხისგან სიკეთე არაფერი არ იქნებოდა. ნუ მის შემდეგ ქართული ოცნება ხელშემართებით ებრძვის ბავშვებს და ბავშვების წინააღმდეგ აკეთებს სამბერ ელამეს. ახლა გაეროს მონაცემებია 300 ბავშვი იყო აქამდე წელიწადში მონაცემებით დაღუპული შიმშილის გამო და დღეს უკვე დღის მდგომარეობით 800 ბავშვს აჩვენებს მონაცემები გაეროსი, რომ 800 ბავშვი შიმშილით კვდება საქართველოში, იმიტომ რომ არ არის მათ ეს სპეციალური კვება იქნება თუ ზრუნველობა იქნება თუ რაღაცა და რაღაცა. ეხა ეს კიდე სხვა თემა არის, მაგრამ ეს უცხოელი გეიწვილების ფულით გაკეთებული საქმე და ვიღაცა New Life Georgia-ს ხელმძღვანელი ესეთი კლინიკა, თუ არ ვთები, ეს ორგანიზაცია მდებარეობს ვაკეში და ვიღაცა მარიამ კუგუნაშვილი, რომელიც ქართული ოცნების ბიზნეს პარტნიორია. ჩვეულებრივ საქართველოში არაფერი დიდი ბიზნესი ისე არ ხდება, თუ რა თქმა უნდა ხელისუფლებას ეს ფული არ უტყდება, ან შევადარმიდის არსებობს მაგის გზები. ანუ ბავშვების ვაჭრობიდან ესე მიღებულობენ შემოსავალს, იფინანსებენ პარტიებს, იფინანსებენ პირად ქონებას, მათ ქართული ოცნების ქურუმთა საჩვენ პირად საკუთრებაში გადადის მიწები, უძრავი ქონება, მანქანები. აი მაგალითად ერთ-ერთი ესეთი პიროვნება იყო და არის ვიღაცა ბატიაშვილი, რომელიც არის შიშროების მინისტრის მოადგილე, რომლის ცოლსაც აქვს რაღაცა წარმოუდგენელი ბიზნესები, რამოდენიმე უცხოური მანქანა ყავს გაფორმებული თავის სახელზე, უბრალოდ აქამდე ასე ყავდა და იტყობა შეიძლება გადამალა, არ ვიცი. და ეს პიროვნება ყოველთვის ჩრდილში დგას წამოყოლებული შევარდნაძის პერიოდიდან. აი როგორი ხალხი კურირებს, იცით, აი ამ საქმის უსაფრთხოება, როგორ შეიძლება, რომ აი ჯერ ბავშვების სიცოცხლით ვაჭრობის საქმეს უსაფრთხოება და არქვა, მაგრამ აი მაინც რო არავინ არ გაიტანოს ამბავი, რომ რაღაცა უზრუნველყოფილი იყოს ამათი ბიზნესი, რომ ვიღაცა იქ არ გამოჩდეს და არ ელაპარაკოს სიმართლე, გამიგე? ამას ჭირდება გარკვეული უსაფრთხოება და ხა მოგიყვებით, რომ ნაირი ხალხი არის დაკავებული ამის უსაფრთხოებით, ასეთი სახის უსაფრთხოებით. ეს ბატიაშვილი, ალექსანდრე ბატიაშვილი არის ესეთი ადამიანი. გახსოვთ ხო ალბათ შევარდნაძემ თავის კარიერაში ბევრი ნეხვი დადო ჩვენს ცხოვრებაში, ქართველების ცხოვრებაში და ერთ-ერთი ბოლო ნეხვი დაადო თავზე ანტიკორუფციული რაღაც სამსახური რო შექმნა 300 კაცა. და მოკლედ ამ 300 კაცაში იყო შესული რამდენი ტიპები, იცი, აჭარის საკონსტიტუციო სასამართლოს ერთ-ერთი წევრი, ძმა, იმის ბიძაშვილი, ნუ ამნაირი პროჯექტით იყო და კომპლექტებული ეს 300 კაცა. აი ესეთ გრუპაში იყო შესული მოგვიანებით ალასანიას გრუპის წევრები, რომლებიც მაღალ თანამდებობაზე დაინიშნენ თავდაცვის სამინისტროში, როდესაც ალასანია მოვიდა იქ თავდაცვის მინისტრად. ეხა ზუსტად გაგიკეთებთ დეფინიციას რა. ანუ ის ნეხვები, რომელიც შევარდნაძის დროს გაიზარდნენ და გაიფურჩქნენ ალასანიას სოროში, ჩვეულებრივ გადმოვიდნენ მერე ქართული ოცნების სხვადასხვა იერარქიულ სისტემებში. იქნებოდა ეს თავდაცვის სამინისტრო, უშიშროების სამინისტრო, თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ რა. ის ხალხი არსად არ დაკარგულა, როგორც შევარდნაძის მერე, მე ზოგის აკაშვილთან იყო მოგხსენებად, ერთი სიტყვით ყოველთვის ტივტივებენ, ყოველთვის ტივტივებენ, არსად არ იკარგებიან. მათ შორის ეს ბატიაშვილიც,
როდესაც ალასანია რაღაცნაირად დაუპირისპირდა, ვითომ რომ დაუპირისპირდა ღარიბაშვილს, ყოველთვის აი ასეთი ნეხვები სისტემას ჭირდებოდა და კობაია კობალაძის დახმარებით, რომელიც არის ყოფილი პუტჩისტი, ეროვნული ხელისუფლების მტერი, ტყვიის მსროლელი, ცუდიშვილის გამზრდელი ადამიანი, იმისი კლანის ერთ-ერთი წევრით, პუტჩისტით, ვიღაცა ბალხაზია ტოპურიას დახმარებით, ქართულმა უცნებამ შემოიერთა ეს ალექსანდრე ბატიაშვილი, რომელიც არის ბავშვების ვაჭრობის ბიზნესში ერთ-ერთი წამყვანი პირი. ეს ახლა ბევრმა არ იცის, მაგრამ მე ამაზე ინფორმაციას ვფლობ აგერა უშრობის ფაილებით და მოკლედ მინდა რომ დღეს ლუსტრაცია გავაკეთო მთელი სისტემის რა. ეს ხალხი ვინ სიმართლე ელაპარაკა, ხო გაყარეს და დასაჭეს. შემდეგ დაიწყეს საზოგადოების თვალში ამ აყროლებული თემის დამშვიდება, რომ ანუ საქართველოში ვერანაირი უცხოელი ვერ ჩამოვა, ფულს ვერ გადაიხდის, ქართველ დედას ბავშვს ვერ გააჩენიებს და მერე კაროჩი ამ გაჩენილი ბავშვით უცხოელში ვერ მოხდება. აი ამის გაკეთება უნდა და ირაკლი ღარიბაშვილს. და ნუ ირაკლი ღარიბაშვილი კანონ პროექტების სახით აკეთებდა ნუ რა თქმა უნდა ფარსად, რა თქმა უნდა სიცრუით, ყველაფრის ილუზიას, რომ თითქოს ესეთი თემა აქ არ მოხდება და რაღაცა და ჩვენი ხელისუფლება ფეხზე დგას და აბა ვინ უვაჭრებს საქართველოში ბავშვების სიცოცხლე. სინამდვილეში რა ხდებოდა, იცი, ძალიან ბევრი შემთხვევაა, როდესაც ჩვილბავშვებს აჩენიებენ, ასე იხდიან აი ესეთი კარტელი, ესე ტრიალებს რა, ადამიანის სისხლთა და ხორცით აჩენიებენ, ასე მეორად სახელმწიფოებში, განვითარებად სახელმწიფოებში ბავშვებს გააჩენიებენ, ამ ბავშვებს გადაიხდიან $10,000, შემდეგ გაიყვანენ ქვეყნიდან და მერე ამ ბავშვებს ზოგ შემთხვევაში იყენებენ საცდელ უირთხებად, აკეთებენ მათზე ბიოლოგიურ ცდებს, ანჭრიან ორგანოებად და ისე ყიდიან. აი ესე ხდება ეს სამწუხაროდ, ესე ხო, ესა უსასაშინლესი დანაშაული, რომელზეც პროკურატურას და შოთაძეს აქვს ინფორმაცია. არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ ეს მცირეწლოვანი ბავშვები სექსუალური გარყვნილების იმის ათასი რაღაცის მსხვერპლი რო შეიძლება აღმოჩნდნენ და მითუმეტეს როდესაც შემკვეთი რა, აი ამ ეგრეთ წოდებული ტავარის, აი ესენი უყურებენ, ქართული ოცნება უყურებს ბავშვების სიცოცხლეს, როგორც აი მაგალითად ტელეფონი რო შეუკვეთო ონლაინ მაღაზიიდან, გადაიხადო ფული და გამოწევით მოგივიდე სახლში. აი ესეთი საშინელი მიდგომები ადგან ყველაფერთან რა. ხო და ამას რა თქმა უნდა არავინ არ ანალიზებს, მიუხედავად იმისა, რომ სისხლის სამართლის აქტი წასულია, გამოძიებულია, გადაწყვეტილება მიღებულია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ ეს არის დანაშაული და კრიმინალი. აი ესეთი საქმე შემოდებული დევს თავროზე და გაჩერებული არის და კაციშვილი ამაზე არ ლაპარაკობს. ახლა რა ხდება? რატო ჩავხდეთ დღეს ეს ვიდეო ლაივი და საერთოდ რატო მაქ დღეს ეს გადაცემა და თქვენთან რატო მინდა ამ ყველაფერზე დღეს მესაუბრა რა? როგორც კი მოვიდა ეს მეორე ჩიჩილაკა, ქართული ოცნების ეს კობარი, კობახიძემ რადიკალურად ის ბუტაფორიული ფარდა ჩამოხსნა ღარიბაშვილის დადებული ამ კანონ პროექტსა და ჩვეულებრივ არანაირად არ განიხილება ამ თემის გაჩერება, თუნდაც კანონ პროექტის სახით ღოედო ღარიბაშვილს. ამან ეგეც გააჩერა და ყველას შეუძლია დავა იგულიაირა, იკადრო ის, რაც გინდა გააკეთო ის, რაც გინდა არავის შეხელს არ შეგიშლის ამ საქმეში. ევროპას ვერ გეტყვით. ერთი რაღაცის გარდა ეს ამის აი თქვენზე მომინდვია ამის შეფასება რა. მე არ მეგულება ქვეყანაში ისეთი ზნედაცემული ქვეყანა, როგორიც დღეს დგომარეობით საქართველოა რა. აფრიკის ნებისმიერ განუვითარებელ ქვეყნებში, სადაც აი როგორ რაღაცა იცი, ტომები რო ერთმანეთს ხოცავენ და მე ერთი ტომის წარმომადგენლები რო მეორეს ჭამენ, არის ესეთი უბედურება რა, დედამიწაზე ტყიალებს. ჩვენ ქართველები მარტო ჩვენებური ლოკალური უბედურებით ვართ დაკავებული. იქაც კი არსებობს რაღაცა მორალი. იმისი, რომ აი ბავშვის ქალის მიმართ რაღაც ზოგადად არსებობს რაღაცა სხვა წითელი ხაზი. ამათში ეს არ არსებობს ქართულ უცნებაში რა. ამათში არის რა იცი, ბოლომდე ყველაფრის კადრება, ბოლომდე
უკადრებელის გაკეთება. აი ამათ გადააფიჩეს ყველანაირ საზღვარს. ეს ახლა ერთი. ეს არის ძალიან შემოსავლიანი ბიზნესი, ძალიან შემოსავლიანი ბიზნესი. და რატომღაც აი ამ უბედურებაზე საპატრიარქო თვალს ხუჭავს. საპატრიარქოს ყურამდე თითქოს ეს არ არის მისული და ეს არ ეს ის იქ ბასიან დამოატარებენ. იმას რა ქვია, პარაკლისებს არავის არ აქვს უმილი მივიდეს და ხელისუფლებას გაუკეთოს პარაკლისები და მოუწოდოს ამ უზარმაზარი ცოდვის მონარიების. ესა უმძიმესი ფაქტი, მე ამას მინდა გამოგვეხმაურო და ვთქვა, რომ ქართველიერი არის გარიგების თვალთმოქმედი. ყველაზე საშინელი არის ალბათ ის, რომ დიდი ღალატის მსხვერპლიერი ისა ვართ, რა ქვია, ერი ვართ რა, ანუ ნაღალატები ხალხი ვართ. ნაღალატებიერი შვილები ვართ ჩვენი ხელისუფლებიდან, ჩვენი საპატრიარქოდან. აი ამას ახლა აბორტებზე ხო არ მაქვს ლაპარაკი რა, ლაპარაკი მაქვს პირდაპირ სისხლით და ხორცით ვაჭრობის საქმეზე რა და იგიც გელაპარაკეთ, ვინ დგას ამას ყველაფერს სათავეში და როგორ მფარველობს ამას უშიშროება და როგორ არის ეს ჩოულებრი კარტელი გაკეთებული საქართველოს. იმას ვიძახოთ, იმაზე გწდებოდა გული, რომ დედა არხნიანი სააკაშვილი და მისი სანდრაიო ამ ბიზნესში ჩართული სხვადასხვაგვარად ძალიან ისეთი ბიზნესია, რომ ხელისუფლებაში ვინც მოდის, ვერავინ ამ თემას გვერდს ვერ უვლის, რაღაცა კონს და რაღაცა კონებას ყველა აგროვებს ამ ყველაფრიდან რა. ქართული ოცნება არ დაინტერესდა, რა თქმა უნდა, იმის გამოძიებით, იმით თვითონ ქონდა იდეაში გაკეთებული, განზრახული ეგეთი რაღაცა, რომ თვითონაც იქნებოდა ჩაბმული ამ ბიზნესში და არის კიდევაც ჩაბმული ამ ბიზნესში. თორე ათეულობით ადამიანებია ხახო, სახელები, გვარები, მონაცემები, გაყალბებული დოკუმენტის მონაცემები ყველაფერია პროკურატურას და გადაწყვეტილებას არიღებს, რომ სისხლის სამართლის სანქცია განახორციელოს იმ ხალხის მიმართ, ვინც ასეთი საზარელი ბიზნესით არის ქვეყანაში დაკავებული. ახლა მე მინდა გესაუბროთ მეორე ბიზნესზე ქართული ოცნების და მინდა გაცნობოთ მეორე ფაქტი, რომ ოფიციალურად ქართულმა ოცნებამ დაარეგისტრირა კანონ პროექტი, რომ აი მომავალში პარლამენტის წევრს, პრეზიდენტს, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს და კიდევ რამოდენიმე საპატიო თანამდებობის მქონე პირს არ ექნება სამართლებრივი ვალდებულება იმისა, რომ ჩააბაროს ნარკოტესტი. ანუ ნარკოტიკულ თრობაზე გაიაროს შემოწმება. ეს რას ნიშნავს? იცი, აი მე ხო გეუბნებოდით ამას, რომ ქართული ოცნების ყველაზე მნიშვნელოვანი ბიზნესი ასევე არის ნარკოტიკებით ვაჭრობა. მე გეუბნებოდით იმას, რომ ქართული ოცნების პოლიცია და ძალოვანი სისტემა უშიშროების ჩართული არის ნარკობიზნესში და ნარკოდანაშაულში. სხვანაირად რა ხდება, იცი, შეიძლება სკეპტიკოსებმა ბევრი რამე მითხოს, აი ფაქტები წარმოადგინე. ფაქტები შემოკარგებო იყო ის, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება უკვეცადა საქართველოში ნარკოტიკის ლეგალიზაცია. მოგეხსენებათ ხო ეს როგორ დამთავრდა? დღეს რის მცდელობა ქვეყანაში ხელისუფლებას? ხელისუფლებას აქ დღეს ქვეყანაში იმის მცდელობა, რომ დაიფაროს უმაღლესი თანამდებობის პირები საზოგადოებრივი კონტროლისგან და დიდი ალბათობით მე ახლა დეფინიციას მოვახდენ, რატო არის ნარკოტიკი ზოგადად საშიში და რატო არის ნარკოტიკი უსაფრთხოებისთვის, სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის, საზოგადოებისთვის ყველაზე მიუღებელი. ხო, აი რატო ებრძვის ნებისმიერი ხელისუფლება ნარკოდანაშაულს? იმიტომ მარტო, რომ მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნავენ? ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მოტივი იმისთვის, რომ ბრძოლა მიდის მსოფლიო მასშტაბით ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ? არა. ნარკოტიკი არის ყველაზე სახიფათო სახელმწიფოსთვის, იმიტომ მას აქვს პოლიტიკურ-ეკონომიკური ეფექტის მოხდენის უნარი. თორე ადამიანის ჯანმრთელობისთვის სიგარეტიც მავნეა და ადამიანის ჯანმრთელობისთვის ალკოჰოლიც მავნეა, მაგრამ წარმატებულ და ცივილიზებულ ქვეყნებში არსად არავინ არ კრძალავს თამბაქოს მოხმარებას და რეალიზაციას და არც ალკოჰოლის რეალიზაციას. პირიქით ბრენდებიც კი აქვს შექმნილი თამბაქოსი და
ალკოჰოლის კარგად მოგეხსენებათ, ხო? არა, მე იმას კი არ ვამბობ, რომ ესენი უნდა აიკრძალოს. არა, მე უბრალოდ ვაკეთებ პარალელებს, მაშინ რატო არის ნარკოტიკის მოხმარება აკრძალვი რა? ისეთი ეფექტი აქვს ჩვეულებრივი, ისე ცუდად მოქმედებს ჯანმრთელობაზე, ისე ვიწვევს კიბოს, ისე ვიწვევს თრომბას, ისე იწვევს გამოყვანას ადამიანის მდგომარეობიდან. აბა რატო არის მაინდამაინც ბრძოლა ნარკოტიკის მიმართ? იმიტომ რომ ნარკოტიკს აქვს ისეთი უნარი, რომ მას შეუძლია მასებზე მყისიერი მოქმედება, მას შეუძლია დამოკიდებულება. და ეს დამოკიდებულება იმდენად ქსელური შეიძლება გახდეს საზოგადოებაში, ჩვეულებრივ შეიძლება ეს დამოკიდებულება იქნას განხილული ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, როგორც ბიოლოგიური დივერსია და გამოყენებული იქნას ნებისმიერი სახელმწიფოსთვის. გამომდინარე აქედან, ეს არის პრობლემა. და გამომდინარე აქედან, ნებისმიერი წარმატებული სახელმწიფო, თუნდაც არა წარმატებული სახელმწიფო, ახდენს ბრძოლას ამ დანაშაულის წინააღმდეგ, რომ არ დაუშვას ქვეყანაში თუნდაც რევოლუციების მართვა, ამ პროცესებით, პოლიტიკური პროცესების მართვა, ეკონომიკური პროცესების მართვა. და ხელისუფლების სათავეებში ნარკომანების, ძირითად ნარკომანების მოყვანა და დანიშვნა წარმოადგენს კონტრდაზვერვით საფრთხეს სახელმწიფოსთვის, ყველაზე საშიშ მოცემულობას, იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში სახელმწიფო პირი, რომელსაც აქვს პასუხისმგებლობა აღებული როგორც სახელმწიფოებრივი, საზოგადოებრივი, შეიძლება იქნას გამოყენებული უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურების ზეგავლენის ობიექტად. იმიტომ რომ მართული პიროვნებები არიან, მათზე ძალიან იოლია ზეგავლენის მოხდენა და ნუ სხეულში შედიან, რა თქმა უნდა, ეს ამორფულად ვამბობ ამას ყველაფერს, ფიგურალურად აკეთებიებენ იმას, რაც უნდა. ეს არ არის ჩემი რაღაც ზღაპარი, რომელსაც მე ვიგონებ და ვლაპარაკობ. ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური სამსახურები პირველ რიგში აკეთებენ, რა თქმა უნდა, აქცენტს იმაზე, რომ როცა მოვა თანამდებობაზე პირი, ის უნდა იყოს შემოწმებული ნარკოტიკზე, უნდა იყოს თამაშების მიმართ მდგრადი, არ უნდა იყოს დამოკიდებული აზარტულ თამაშებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაგებია, რას ცნობს დემოკრატია და რას არ ცნობს კონსტიტუცია, მაგრამ ასევე ყურადღებას აქცევენ რა ტრადიციულ ადამიანებს, ხომ არ ხდება მათი ჩაბმა და გამოყენება ქვეყნის და სახელმწიფოს წინააღმდეგ. ეს არის უშიშროების და უსაფრთხოების სამსახურების ფსიქოლოგიური დოქტრინა, რომელსაც ვერავინ ვერ ასოდეს, ვერაულის გვერდს და ვერ მოიმიზეზებს დემოკრატიას ამ დადგენილი ნორმების დასანგრევად. სამწუხაროდ ეს თუ საბედნიეროდ ეს ასეა. რა გვემართება ჩვენ? ჩვენ პირიქით ვიქცევით. ჩვენ ვიგონებთ ახალ ამერიკას, ჩვენ ვეძებთ გვინდა აღმოაჩინოთ ახალი ამერიკა. მე არ ვიცი ახლა ამას, რომელი ეგიდის ქვეშ აკეთებს ქართული ოცნება, მაგრამ ცხადია რა, შესაძლოა ეს ფაქტი, ეს კრიტერიუმები მოთამაშეებზე, მეტრაკეებზე და იმაზე, რა ქვია, ნარკო დამოკიდებულ ადამიანებს და ლოთებზე მარტო ამერიკაში არ არის. ასე იქცევა რუსეთი, ასე იქცევა ჩინეთი, ასე იქცევა იაპონია, ასე იქცევა გერმანია, ასე იქცევა ნებისმიერი ქვეყანა, ნებისმიერი ქვეყნის უსაფრთხოების სამსახური. საქართველოში ვიქცევით სხვანაირად. ანუ ეს არის მცდელობა პირდაპირ და ცალსახად იმისა, რომ საქართველოს პოლიტიკურ სტრუქტურებში, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში იქნება ეს საკანონმდებლო უწყება თუ სასამართლო უწყება, არიან ადამიანები, არიან ხალხი ნარკოდამოკიდებულები, რომლებიც მუშაობენ სხვა ქვეყნის სპეცსამსახურებზე და მათ აქვთ შიში იმისი, რომ მოხდეს მათი ლუსტრაცია და მათ ხელი დაედოთ ამ უზარმაზარ უბედურებაში, რაცაა ჩადენილი. ამიტომ ისინი ცდილობენ ძალიან მარტივად შეცვალონ კანონი და მათ სამწუხაროდ ამის ლეგიტიმაცია გააჩნიათ. სხვა მეტი არაფერი არ არის ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, დაინიცირებული კანონპროექტი, რომ პრეზიდენტი ისეთი ადამიანი შეიძლება იყოს, რომ მას ვერ შეკადროს ერმა, რომ აი ჩააბაროს ნარკოტესტი, რა პრეზიდენტი გადაწყვეტილებებს არ იღებს, პარლამენტის წევრი გადაწყვეტილებებს არ იღებს,
მოსამართლეები გადაწყვეტილებებს არ იღებენ? ყველაზე რთულ და მძიმე და პრინციპულ გადაწყვეტილებებს იღებს ერისთვის ეს კატეგორიები, რომელსაც აი ეს კანონპროექტი ფარველობს იმისთვის, რომ პასუხისმგებლობა მოუხსნას გამჭვირვალობის. აი რასაკეთებს ქართული ოცნების ხელმძღვანელობა? ფარველობს ადამიანებს, რომლებსაც აქვთ პირდაპირ და ცალსახა ნიშა იმისთვის, იმისა და იმისთვის, რომ მართულები შეიძლება იყვნენ და სახიფათოები იყვნენ საზოგადოებისთვის. ამის მერე დაიჭერენ ვიღაცა გამოსიერებულს ნარკომოხმარებაზე, მერე უნდა ჩაუდებენ და გააზრდიან მის დოზას და გაუშვებენ 20-15-16 წელი ციხეში, უნდა არ ჩაუდებენ მოხმარების გულისთვის, უტირებენ ყოფას. ახლა ხო არსებობს რაღაცა ზღვარი, ერთი ნარკომანის დაქცეული ქვეყანა ჩემთვის უცნობია, რომ ნარკომანმა დააქციოს ქვეყანა. ნარკომანმა შეიძლება დააქციოს მისი ოჯახი, დაანგრიოს მისი პირადი ბედნიერება. ჰაჰა, მოკლას ერთი ადამიანი, ორი ადამიანი, იკადროს უკადრებელი. ხო, მაგრამ ნარკომანს, რიგით ნარკომანს, რომელსაც არ აქვს ხელმწიფო სახელმწიფო სამსახურიდან, ხო არ შეუძლია დაანგრიოს სახელმწიფო. მაგრამ თუ ეს ნარკომანი არის პრეზიდენტი, თუ ეს ნარკომანი არის პოლიტიკოსი და განსაკუთრებით მოქმედი პარლამენტის წევრი, რა შეუძლია გააფუჭოს ასეთ ადამიანს? თუ ასეთი ნარკომანი არის მოსამართლე, უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, რა შეუძლია გააფუჭოს ასეთ ადამიანს? ისმის კითხვა. რაში, მაშინ თუ ასე მიდის ლოგიკა და თუ ჩვენ თავისთავად გვაქვს საქმე იმასთან, რომ ქართული ოცნების ხელმძღვანელობა უშვებს იმას, რომ ესეთი ადამიანები შეიძლება იყოს ნარკომანები, მაგრამ ჩვენ უფლება არ აქვს ასეთ ხალხს და ასეთ ადამიანებს გაუკეთოთ საზოგადოებრივი კონტროლი, ხო? რას ემსახურება ეს ყველაფერი? ანუ ეს ემსახურება იმას, რომ ალბათ მომავალში თუ დღეს მალავენ ამ ყველას, მე ვიცი, რომ ქართულ ოცნებაშიც, ნაციონალურ მოძრაობაშიც გირჩიძე ჯაფარიძეები ისინი პირდაპირ საჯაროდ ამბობენ, რომ მეტრაგეებიც ვართ, ნარკომანებიც ვართ. არიან ესეთი ადამიანები, არიან ადამიანები და ეს კი არ არის პრობლემა, მათი ცოდვა და მათი დამოკიდებულება. პრობლემა არის, რომ ეს ხალხი არ მუშაობს ქართულ საზოგადოებაზე. ეს ხალხი ძირს უთხრის ქართულ საზოგადოებას. მე პრობლემას მიმაჩნია აი ეს. და ეს მიმაჩნია მე სერიოზულ პრობლემად. აი რასაკეთებს მტრები ქვეყანაში? ამის გამო ქვეყანაში მოქმედებს უამრავი უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ხელს უწყობს ნარკოტიკის ლეგალიზაციას ქვეყანაში. და ბიზნესი, რომელიც ქართული ოცნების არის. ეს მეორე სახის თემა, რასაც მე წვლი დღეს თქვენთან სასაუბრო, თუ რა ისე ბიზნესი, რაც აქვს, მე თქვენ მაღაზე გელაპარაკეთ. ადამიანი, რომელიც მცირეწლოვან ბავშვებს გაყიდის, ის გაყიდის ნარკოტიკს კი არა, საკუთარ დედას გაყიდის, რომ დაჭირდება. გამომდინარე აქედან, მინდა იცოდეთ ყველამ და გასაგებად ვთქვა და გულახდილად გითხრათ, რომ ეს საშინელი ადამიანები, ეს საზისღარი ადამიანები კადრულობენ ყველაფერს. თორე იმ ნარკოტიკიდან, რომელიც შემოდის ქვეყანაში და არ არის ეს პატარა პარტიები დაწყებული ნაციონალური მოძრაობის რეჟიმიდან, დამთავრებული ქართული ოცნებით, ვაჭრობს ნარკოტიკით, ვაჭრობს ხელისუფლება. როგორ დრო რა ხდება? ეს პოლიტიკური ბიზნესისთვის ვაჭრობს. აი სააკაშვილი მაგალითად პოლიტიკური ბიზნესისთვის ვაჭრობდა და ის სოდი და ის იმიტომ ქონდა შექმნილი, რომ იწარმოებია ბრძოლა ისეთ ადამიანებთან და ისეთ ნარკოტიკთან, რომელიც არ იყო მის მიერ გაყიდული და ლეგალიზირებული. თორე პოლიტიკური მოტივებით ეს კაცი ყიდიდა ნარკოტიკს, რა თქმა უნდა, ყიდიდა და არ არსებობს სახელმწიფო, რომლის ქუჩებში, ქვეყანაში, ქსელში მოძრაობდეს ბარიგა, რომელზეც ინფორმაცია არ ქონდეს სახელმწიფო უშიშროების სამსახურებს. ესეთი რაღაცა დაუშვებელია. ეს არის ზონები, რომელიც აქ დაყოფილი. ჩვეულებრივ მიდის უსაფრთხოებით ვაჭრობა, ერით ვაჭრობა, 1000 რაღაცი თუ და რა ხდება მერე? ყველაზე მეტი საშინელი რა არის? რა შეუძლია გააკეთოს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს?
ნებისმიერ დროს შეუძლია შენ ბაზარზე შემოუშვას ბიოლოგიური ტესტი. გააკეთოს შენი საზოგადოების კისერზე. ძალიან მარტივად ხდება რა, შემოიტანს წამალს, ეგრეთ წოდებულ წამალს, გაურევს მასში ამ ბიოლოგიურ ნივთიერებას, რომლის ტესტირებაც ჭირდება და ავტომატურად გახდება ნებისმიერი ადამიანი ამ ბიოლოგიური ვაქცინის მატარებელი, რომელიც მიიღებს ინტრავენურად ვენურად ამ უბედურებას. ანუ გაიკეთებს ამას. იქნება ეს ალიმენტარული გზით მიღებული 1000 საშუალებები აქვს ამისი რა, გაკეთების მიღების. მე ახლა ნარკოლოგი არა ვარ და ამ თემებში არ ჩავინძირები. შემდეგ იწყება ამ პროცესების ტესტირება და აკვირდება რა თქმა უნდა სპეცსამსახური ამას. ვის მიცა, როგორ არის გავრცელება, რა მოქმედება აქვს დაავადებას და ასე შემდეგ. ბიოლოგიური დაზვერვის ელემენტები ქვეყანაში უნდა არსებობდეს, მაგრამ არ არსებობს. პირიქით ხდება. ქვეყანაში მოქმედებს და ჩართული არის ერის თვითგანადგურების ათვლა ჩართული. ეს ტაიმერი უკვე მიმდინარეობს რა. აი ამის თქმა მინდოდა მე. ახლა ქართულ უცნებას და განსაკუთრებით შინაგან საქმეთა მინისტრს მინდა აქედან უთხრა, რომ ის პული, რომელსაც თქვენ ეზიდებით ქართული ერის ჯანდაცვით და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებიდან, არ მოხმარდება შენ ცოლშვილს კარგ საქმეში. არ მოხმარდება. აუცილებლად დაიჯებით. ერის მიმართ თუ არა, ერის მხრიდან თუ არა, ღმერთის მხრიდან აუცილებლად. რაც ამ კანონპროექტს შეეხება, რისი მიხედვითაც თქვენ გინდათ ლეგალიზირება ნარკოტიკის და ნარკოუბედურების, მე მეუბნები აგერ საპატრიარქოს და კონკრეტულად იმ შალიკოს, საპატრიარქოს წვერებიან თხას, ნაძირალას. ჰე, ახლა თუ იცი შენ სიმართლე რაში მდგომარეობს, რატომ არ მიდიხარ შენი ბრევლით და რატომ არ უხდი პარაკლისებს ხელისუფლებას იქ მაგათ არხზე, მეტრაკე ანრეჯოხაძესთან, ბარიგა ბადურაშვილთან და 1000 გახრწნილ გამაიმუნებულ კუზანოვასთან და კიდე სხვა ჩათლახებთან ერთად ოზიხარ და გვიმტკიცებ, რომ ნარკოტიკი ცუდია, ხელისუფლების პროპაგანდისტული ტრიბუნიდან რომ იმოძღრები, რას იმოძღრები, ლაქლაკებ, იმიტომ რომ არ დაკარგო შენი ინტერესები და რა თქმა უნდა, მაგრამ რატომ არ ყვირი ამ კანონპროექტს, რა არიცი? აა როცა გჭირდება ყველაფერი იცი, აბა iPhone 15 რო გიკავია ხელში და 5000 ლარიანი ტელეფონი დადიხარ, ვერ ჩახედე, აბა რა ხდება ქვეყანაში, რა არის ცუდი და რა არის კარგი? რამდენ ადამიანს მოკლავს ის პრეზიდენტი, რომელიც ნარკომანი იქნება და ნარკოტიკულ თრობაში მიიღებს გადაწყვეტილებას? რამდენ ქართველს გაუმძარებს ცხოვრებას ის პარლამენტარი, რომელიც ნარკოზე გავლენის ქვეშ მიიღებს პოლიტიკური შინაარსის გადაწყვეტილებებს? ამაზე რა არ ფიქრობ? თუ აქ უკვე შენ მოვალეობას ვერ ხედავ, რომ ამ ყველაფერზე გქონდეს რეაქცია. აი ეს არის პრობლემა. ამაში მდგომარეობს არსი ჩვენი უბედურების, თვალთმაქცობის არსი მდგომარეობს ამაში. რა ჩემოკარგებო, გადაწყვეტება თქვენზეა, თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ რა, როგორ და რამერად, მაგრამ სიმართლე არის ეს და უნდა იცოდეთ ეს სიმართლე თქვენ. არავინ არ ადგება და თქვენ ამ სიმართლის ასეთი პირდაპირობით არ გეტყვით. მეტადონის პროგრამები არის გახსნილი, საზიზღრობები ხდება. უბრალოდ აი მიდით და შორიდან შეხედეთ რა კატეგორიის ხალხია მისული იქ რა. გქონიათ, რომ ძირდაცემული გაუბედურებული ადამიანები არიან, არა? წარმატებული ოჯახის შვილები არიან მისული. წარმატებული პროფესიის ადამიანები არიან იქ მისული. მაგრამ არის მათთვისაც ზღვარი. რაღაცა დონეზე იღებენ ნარკოტიკს და რაღაცა დონეზე ვეღარ იღებენ ამ ნარკოტიკს. ეს არის მართვადი პროცესი შინაგან საქმეთა სამინისტროს. და მე რა თქმა უნდა ხდება ამ ადამიანებზე დაუფლება, როდესაც მათ აკლიათ ის რაში და ჩათრეულები არიან და ხდება ამ მრავალი პროფესიის ადამიანების გამოყენება, მათ შორის ბევრი ნიჭიერი ადამიანია რა. ხდება პოლიტიკური მიმართულებით მათი გამოყენება. ჩვეულები როგორც ხელსაყოცებს ისე ხმარობენ ამ საცოდავ ადამიანებს. მე ვთვლი, რომ ეს არის პრობლემა. და ცუდია, როცა სახელმწიფო ნაცვლად იმისა მოახდინოს დეაქტივაცია ქვეყანაში ამ ბიოლოგიური ბომბის პირიქით, აძლიერებს ამ მიმართულებას. მაგრამ როგორც გითხარით,
ხელისუფლება, რომელიც ადამიანის სისხლს და ხორცს შექმნის და იმას გაყიდის, ის ნარკოტიკსაც გაყიდის და იქედან გამომდინარე უბედურებითაც ივაჭრებს. აი სულ ეს მინდოდა და მეთქვა. ახლა რაც შეეხება დასულ კითხვებს, მე ნაკლებად მინდოდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ რადგან კითხვები იქნა ჩემი აუდიტორიის მხრიდან დასმული უფრო პირად სივრცეებში, მე მინდა ღიად უპასუხო ამას ქართული ოცნების ცნობილი პროპაგანდონის, ცნობილი უცნობის, უცნობი ცნობილის უბრალოდ ტრაკის თამაშს და მახარაძის უკანლის ლოკვას იქ ალტიპ ლანტიპ რაღაც. პირდაპირ ვამბობ და პირდაპირ ვიტყვი, რომ ჩემი პოზიცია არის იქედან შეხედეთ. რა არისო ეს უცნობი სააკაშვილის რო უკანელში ეტენებოდა? რა არისო ეს მის ძმასთან ერთად მილიონი რო აიღეს და გაიყვეს მაშინ, როცა ყველაზე მეტად ჭირდებოდა ხალხს ლიდერი და ყველაზე მეტად ჭირდებოდა ხალხს სიმართლეზე წასვლა? რომ არა ამათი ვაჭრული სული, რომ არა ამათი სწრაფვა პულისკენ, მაშინ შეიძლება შეცვლილიყო ბევრი რამე ქვეყანაში და სააკაშვილსაც არ მისცემოდა იმ ხელათავხედობის საშუალება, რაც მოხდა, შეიძლება არც ომი აღარ ყოფილიყო ქვეყანაში. მაგრამ ამათმა გაყიდეს ერი და გაყიდეს ხალხი. ამიტომ მე ვიღაცა უცნობებზე, კარგად ნაცნობ უცნობებზე მე მეორე კომენტარს არ გავაკეთებ რა. ჩეულებრივი პრადაჟნი ტიპია, რომელიც ივანიშვილის ერთ-ერთ პრემიერ-მინისტრთან კვირიკაშვილთან ვაჭრობდა მისი სიძის ბიზნესით. რაზე მარაზი არის ლაპარაკი? ასეთი ადამიანი ყველგან ნახავს თავის თავს. ძალიან ცუდია ყველა ფერჩი კაცთან ურთიერთობა და მithumetes ცუდია მასე კომენტარების გაკეთება და მithumetes ძალიან ცუდია მისი პოლიტიკურ სივრცეში აღქმა, რომ რესპუბლიკის ბედიანდო, ყველას ბედიანდო. აი ესა ჩემი დახასიათება მის მიმართ. ახლა მე რა შეიძლება მახარაძეს? ალბათ ნახეთ ხო ყველა ივანიშვილი რო ეხვე, თქვენ რა გონიათ ივანიშვილთან შემთხვევით ხდება ადამიანები პირად სივრცეში თუ ახლა საჯარო მიტინგზე და იმაზე სხვა თემა იყო რა 2012 წელს. ზურაბ მახარაძე იყო ერთ-ერთი ადამიანი და არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ამათი რუსული პროექტის ჩვეულებრივი კარგად სანდო გეგმა არის. და ახლა რა, მე უნდა დავდგე და საათი და 20 წუთი, საათი და 15 წუთი ამ ორი პროჭის ერთმანეთში დიალოგს უნდა უსმინო, რომ მაგაზე კომენტარი გავაკეთო. ქართულს კარგი გამოთქმა გვაქვს ესეთი რა, ძველებური ნათქვამია, ერშიანი ნათქვამი, ხალხური ნათქვამი. მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ახარ შენ. აი ეს არის ადამიანის სივრცე და მისი გარემოცვა. როდესაც არის ესეთი ჭაობის მატარებელი ხალხი, ან შეცდომა შეყვანილი და ისე ჩათრეული, ხო? იქედან კაი არაფერი არ გაიბერება და არ გაკეთდება. იქედან გაკეთდება იმ ხალხის ჯიბის საქმე, რასაც ეს ადამიანები მთელი ამ ხნის განმავლობაში ემსახურებიან და ემსახურებიან არაკართულ საქმეს. და მე ხა ვერ დავდგები და ამათი საქმის კომენტირებას ვერ დავიწყებ, იმიტომ რომ არსებობს ლოგიკა. ესეთ პოლიტიკაში არსებობს ეგეთი ლოგიკა, როდესაც აი ესეთი ხელის ბიჭები იწყებენ აქტიურ მოძრაობას და ილუზიის შექმნას, ეს ყველაფერი არ მიდის როგორც პარალელიპედი, ეს ყველაფერი ხდება როგორც პირამიდასთან საბოლოო ჯამში ერთ წერტილთან შეყრა. და იმის იქეთ უბრალოდ არ გრძელდება, პირამიდას აქ თავისი ამპლიტუდა თავდება ეს ყველაფერი. აი ამ პროცესებამდე მიდის ეს ყველაფერი. და არა მარტო მათთვის, არამედ მათი პატრონებისთვისაც. მე ვფიქრობ, რომ რთულია რა თქმა უნდა, ხო, ამ პროცესებში ცხოვრება და მოღვაწეობა, მაგრამ ეს არა ჩვენს დამოკიდებული. ჩვენ ამ პროცესებში მოხდეთ, ჩინელებს აქვს ესეთი წყევლა რა, შენიცხოვრე რევოლუციების პერიოდში და გარდაქმნების პერიოდში, ესა წყევლა. და ქართველებს 30 წელიწადია უბედურებაში უწევს ყოფა. და ცხოვრობ და ნუ ჩვენი მოცემულობა და ამ რეალობას მიუხედავად იმისა, რომ შენ ჩვენ შეიძლება გქონდეს სურვილი ვერცვლით. ვერცვლით, რატო? იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ჩვენ არ გვგზნობთ პასუხისმგებლობას სამოქალაქო პასუხისმგებლობას, რიგ შემთხვევაში არ გვაინტერესებს, რიგ შემთხვევაში გარიგებული ვართ რაღაცა ძალიან ცირედის ნაცვლად იმისთვის, რომ ხვალ რაც გინდა ის იყოს. აი ესეთი მორალით ჩვენ ხვდებით თანამონაწილეები ისეთი ძალის ავტორიზაციის, მე რომელიც ასეთ სისასიზღეს გვიკეთებს ერში, გეუბნებით მე
ვერცერთი ნარკობარი გა, ვერცერთი მოვაჭრე და დილერი იმხელა ბოროტებას ვერ გააკეთებს საზოგადოების წინაშე როგორც პოლიტიკოსი. პოლიტიკოსი რომელსაც წარმოუდგენია ფულის შოვნა ადამიანის ხორცის ვაჭრობით და ნარკოტიკით. არ არსებობს იმაზე რთული და არ არსებობს იმაზე მეტი მძიმე სოციუმი, როგორც პოლიტიკური სოციუმი, სადაც ყოველთვის ყველაფერი მოსულა. და რაც უფრო განუვითარებელია ქვეყანა, ყოველთვის განუვითარებულია ესეთი პოლიტიკური ამბიონი. და უბედურება იქ და პოლიტიკური ბრძოლები და ჩაშვებები და ერთმანეთის ჩაგდებები და ზურგში დანის ჩარტყმები და ასეთი უბედურება. და საქართველოში ეს კარგად არის განვითარებული. რატომ? იმიტომ რომ საპირისპიროდ ქვეყანა არ არის განვითარებული. ამიტომ უნდა მოხდეს რაღაცნაირად ბალანსის შექმნა, თუ რა პოლიტიკაც მინდა საქმე არასოდეს არ ყოფილა. არა, საზოგადოების გააქტიურება, საზოგადოების პასუხისმგებლობის აღება საკუთარ ბედზე დააბალანსებს ამ უბედურებას, რასაც ქვია პოლიტიკანების მხრიდან აი ესე გამოყენება ერის ინტერესების. ამიტომ მე ამ საკითხებთან დაკავშირებით ბევრს ვაპარაკობ. მე არ მეზარება დროის დათმობა ჩემი ერისთვის და ჩემი საზოგადოებისთვის. მე ორი დროის სარტყელში ვცხოვრობ, რა ხდება საქართველოში და სადაც მიწევს იქ ხობნა. ამიტომ მე არა მნიშვნელობა დროის რა ფაქტორი იქნება, ვითვალისწინებ ციფრულ შესაძლებლობებს, როგორ ანაირად და როდის მოხდება ინფორმაციის გავრცელება და ეს საქმე ნაკლებად მეხერხება. მე დაპირისპირებული ვარ ამ მანკიერებასთან, ამ კარტელთან. მე არ უყურებ საქართველოს ხელისუფლებას როგორც ლეგალურ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, მე უყურებ ამათ როგორც კარტელს, ჩვეულებრივ ნარკო კარტელს და ჩვეულებრივ ნარკო ბარონებად დაგვიქვა. მე ამ ხალხს, მე ამ ხალხს პოლიტიკოსებს არ უძახი და მათთან მიმართებაში მექნება შეურიგებელი ომი. წარმოუდგენელია ქვეყანას მართავდეს ნაზირლები, გაუნათლებელი ხალხი, ყველაფრის კადრებელი ვაჭრები, რომლებიც ეძებენ მხოლოდ მოგებას და ივანიშვილის ხელისუფლებაში წარმოუდგენელია მისი მოთაყვანე ელემენტები სხვა რამის უყურებდნენ ჩვენი ქვეყნის ბედში. ეს არის ვაჭარი, ეს არის ოლიგარქი, ეს არის ადამიანი, რომელიც ყველა ქმედებაში ეძებს მისთვის სასარგებლოს. მათ შორის იმაშიც, რომ წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს რაღაცას არ მოთხოვს და რაღაცის გულისთვის არ დაშიდა, ეს იქნებოდა მისთვის გზა, იმისთვის გაიმეორებია ანალოგიური ცოდნა და დანაშაული, რომ თვითონაც ხელშეუხებელი იყოს მერე იმ ცოდნებზე, რასაც სხვას მიუტევებს და არ დაშჩის. და ყველაზე ცუდი არის ის, რომ ამ ყველაფერში იყენებს სახელმწიფოს და იყენებს ერს და იყენებს იმ ავტორიზაციას, რასაც სახელმწიფოებრივი ავტორიზაცია ქვია. ეს არის უბედურება. და ყველაზე ცუდი რა არის, იცი? პოლიტიკაში და პოლიტიკით არსებობა და ვაჭრობა გადაიქცა დღეს ჩვეულებრივ მომენტად და რა თქმა უნდა, ამას არ აკონტროლებს არც კანონი და არც ჯის ამას არც კანონი. დღეს თუ გინდა რომ შენი ქვეყნის მართველობაში მოხვდე, შენ დიდი ფული უნდა გქონდეს. თავისთავად ესეთი დამოკიდებულება ძალიან სერიოზულად უთხრის ის საზოგადოების კეთილდღეობას. იმიტომ რომ წესი არ სახელმწიფოში, ვისაც აქ ხალხის უნდობა და ხალხთან ურთიერთობის უფლება და უნარი, ზუსტად ის უნდა ხდებოდეს მართველი პოლიტიკური პროცესების. მაგრამ ეს ასე არ არის. განაცებული ნაცები, გაკუცებული ნაცები არიან კატეგორია, რომლებიც ჯერ შევარდნაძესთან იყვნენ, მერე გახდნენ ნაცები, მერე გახდნენ კოცები და მერე ისევ ნაცები გახდნენ. აი ესეთი ადამიანები, ესეთი ადამიანები, ხო? ხო, შეიძლება კანონი ამას არ გძალავს, მაგრამ აი გამონათქვამია, ეგ რასაც არ გძალავს კანონი, იმას ხანდახან გძალავს მორალი. და ესეთი ადამიანები და ასეთი ადამიანებით მართული ერის ბედი რა ვერ იქნება მანდა მაინც სუფთა. სად არიან
ხეს ახალგაზრდები აი გეკითხებით რომელ ფლანგზე აქტიურობს საზოგადოების ახალგაზრდა ნაწილი არ არსებობს ასეთი ადამიანები საქართველოში აქტიურობენ სად იცი სადაც არის წამალი სადაც იყიდება წამალი ამას წინათ ჯერ როგორ გააკეთა მე არ ვიცი მაგრამ წამლით შინაგან საქმეთა სამინისტროს წამლით მაგას კოცების წამალს ეძახიან რა 80 ლარის გულისთვის მიცვალებულის კუბოში ჩაყო ხელი, იმიტომ იქ გონდა დამანული. აი ეს არის პლატფორმა, სადაც ქართული ოცნების პოლიტიკის და მართლობის შედეგად აქტიურობს დღეს ჩვენი ახალგაზრდები. სამწუხაროა, მაგრამ ეს ასია. ახლა ვიღაცა მეტყვის, რომ კარგები ხო არიან, სადაც არიან, მე რა დო არ აქტიურობენ. ეგრეა ეს ნათქვამია ეს ის ურჩევნია მამუსა რომ შვილი ჯობდეს მამასა აქ რა ხდება ჩვენთან იცი შვილი მამაზე უარესი გამოდის რითი იქნება აი სწორად ეუბნება თუ თეშხიაშიდოა თუნდაც არ ნაო ჩვენ ძულია ღორი შვილზე თავისი შვილების გასდავა რითი იქნება შვილი მამაზე უკეთესი რატო იქნება გომილაური შვილი გომილაურზე უკეთესი ასესია შვილი შვილი რატო იქნება სესია შვილზე უკეთესი ან ვიღაცა ლელა ჩიქოვანი შვილი რატო იქნება ლელა ჩიქოვანზე უკეთესი ხაზარაძე შვილი ხაზარაძეზე უკეთესი რატო იქნება ეგრეა ესა სიმართლე ძიმე და ახსაკმელი სიმართლე მაგრამ არის სიმართლე და გონია რომ ივანი შვილი შვილი ივანი შვილზე უკეთესია მე ამე სილუზი არ მაქვს აი ეს თქვით ეს ძალიან რიტორიკული საკითხებია და ამაზე შეიძლება დავა, იმიტომ რომ ყავს მაინდამაინც ფარშევანგები ხშირად არ შეეძინება ხოლმე რა. და ბევრი იყო საქართველოში განსაკუთრებით და რომ ვერ მოძებნიდნენ იმ ქვაკუთხეც რომ ეთქვათ რომ აი გაჩუნდე გაჩერდე აუ შენ შვილებზე და ცოლებზე მომაპარაკე კაცო და შენ ასეთო და შენი მე კრიტიკას ვიღებ ყველანაირს რა მაგრამ რა არის ციბიო ეს შვილი შენი შეუსაბამოდ რომ მოიყვანე სახელმწიფო უწყებაში და ასაკრე რა ეს ცოლი შენი შეუსაბამოდ რომ მოიყვანე სახელმწიფოში უწყებაში და რომ დაასაკრე ხო მაშინ რატო კიკურს ეს კრიტიკა თურა წამართვი უფლება იმისი რომ საჯარო თქვა სიმართლე. შენ შენ თუ საჯარო სიმართლესთან ლაპარაკის პრობლემა გაქვს, ხო? მაშინ ესეც უნდა თქვა, მე პრობლემა მაქვს საჯარო სიმართლეზე ლაპარაკის და მუგალანძღავ ჩემ ცოლს და ჩემ შვილს. იმის გამო რომ მე მათ ქვეყანას ვანგრევი. ეს არის სიმართლე, აი ამას ვერ მომპატიობდნენ დღემდე. ამას ვერ მომპატიობდნენ დღემდე. აი ძალიან მარტივად მოგითხრათ თავდაცვის მინისტრი იყო იზორია და მისი მეორე ცოლი მეყვანილი ყავდა ნავთობ კომპანიაში უსაფრთხოების სამსახურის უფროსად რომ მის ცოლს ქონოდა ისეთი განცდა რომ ის მუშაობდა და მიიღო თვეში რამოდენიმე 1000 ლარი და თქვარი ხო ცალკე იპარავდა და მილიონებს ხალეთ და ქვეყნის თავდაცვის ბიუჯეტს და ცოლი ეგეთ კიდე აწირაკი გოგო დამჯდარი უსაფრთხოების სამსახურის უფროსად. თქვენთვის ეს მისაღებია ესეთი ფორმა? რამდენი ვეტერანია, რამდენი ნაუმარი ბიჭია, რამდენი პროფესიონალია უსაფრთხოების და მოშორებული და გაყრელი ჯარიდან მისი ქმრის მიერ და აღარ უყურებ რომ არც ერთი ნორმის დაცვით ასეთი ადამიანი ასეთ პოზიციაზე მოდის. თქვენ ჩემთვის არ იყო მისაღები ვლაპარაკობდი ამაზე. ჩემთვის მიუღებელი იყო ის რომ სესიაშვილის 18 წლის შვილი უშიშო თავდაცვისა და უშიშობის კომიტეტის თავმჯდომარის 18 წლის ლაცინაკი შვილი ხდებოდა უშიშობაში ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი და ანალიტიკური დეპარტუგინდა თანამშრომელი იყოს ხო ანალიტიკური დეპარტამენტი რომელიც უკეთებს ანალიზ მოწინააღმდეგების ქმედებას შენს ქვეყანაში გინდა შენი ქვეყნის გარეთ და რომელიც ეყორდნობა რომელიც არის მთელი ხერხემალი ქვეყნის უსაფრთხოების რა და ამის ხელმძღვანელი პირი და ამის თანამშრომელი ხდება ადამიანი, რომელსაც ელემენტარული უსაფრთხოების ნორმა დაცული არ აქვს, გავლილი არ აქვს, გვალის სამშობლოს წინაშე მოხდილი არ აქვს. ასეა ჩემო კარგო.
ხო, არა, კულტურ დეპარტამენტის უფროს მე არ მიკვირი და მაგი კი არა და თავდასხმის სამინისტროში მინისტრის მოადგილე იყო პოლკოვნიკი, რომელიც მაგიდაზე სექსის გულისთვის გახდა ბრიგადის გენერალი. ისე გადაახდა ვიცეპოლკოვნიკიდან პოლკოვნიკის წოდება გამოტოვა და ისე მიიღო ბრიგადის გენერალი. ლელა ჩიკომაძე მაგ ლაპარაკი, რომელსაც კონტაქტი ჰქონდა ხაზარაძის ბანკთან და ხაზარაძის ბანკიდან გამომდინარე გეუბნებით აგერ გულახდილად იტაცებდა ქონებას, რომელიც იყო პრობლემული სესხებიდან გამომდინარე. ეგენი არიან ერთი სისხლის ადამიანები. მათი არაფერი წმინდა არ არის. ასე ესეთი რაღაცები, აღრევები და სახელმწიფოებრივი გრევა ქვეყანაში მოაქ ცუდად შერჩეულ კადრებს, კრიმინალურ კადრებს. და მათ შორის უამრავი მათგანი ესენი ან არიან პედერასტები, ან არიან ნარკომანები, ან არიან ლუთები, ან არიან აზარტულ თამაშ დამოკიდებულები. და ეს ხდება მათი კონტროლის მექანიზმი. გავცემ ამ შეკითხვას პასუხს. აქ კითხვა დასვე ერთ-ერთმა მაგანმა, რომ აიო როგორ ხდებაო ესო ყველაფერი, ხო უნდა შეხვდნენო მე ეს ადამიანებიო უცხოურ დელეგაციებსო და ძალიან კარგი შეკითხვა დასვით თქვენ. არის ესეთი ფოტო თავდაცვის სამინისტროში, საიდანაც ჩამოსული არიან დელეგაცია უცხოეთიდან, ყველა ჭაღარათმიანი შესაბამის სამხედრო ჯილდოების მქონე ადამიანები და ხუთი ადამიანი ზის ასეთი ატაშეები და აქეთ ამხრედან ზის ერთი მუტელი ლელა ჩიკოვანი, მერე მისი მოადგილე მეორე მუტელი ვიღაცა, მესამე მუტელი მეორე ვიღაცა და მეოთხე მუტელი ვიღაცა. ა ძალიან რთულია ამის თქმა, მე არ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ შედარება იმდენად უხეშია რა სახელმწიფოსა და ბოსენს შორის. რა შენ ხარ ვი, ვინც წარმოგადგენს, ხო? ერთმა დამიფაროს მე ლელა ჩიკოვანმა, მე წარმომადგინოს და მისმა პედერასტმა შვილმა, მაგრამ ხო ფაქტია რა, სახელმწიფოს ხო უთხრის ფესვს, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი უცხო ქვეყნიდან, რომელიც მასთან კონტაქტი ქონიებს, ვერ დარჩება ადეკვატურ აზრზე, რომ მას სახელმწიფო პირთან აკურთიერთო. ესა პრობლემა, რასაც ჩვენი ერი იტანს შეურაცხყოფის სახით, იმას იმსახურებს. ასე ჩემო კარგებო, ეხლა თავდაცვის სამინისტროში მოვიდა კიდე ახალი წურბელა, ალასანიას კადრი, მეორე ჩიქოვანი. და იმან ეს ჩიქოვანი გადამალა, ვითომ გაუშვა, გადაიყვანა. ესე ხდება საერთოდ, როგორი პროცესია, იცი? ერთმანეთს მალავენ, ერთმანეთს ეფერებიან. იმდენად ჩამყაყებული სიტუაცია ამ ყველაფერზე ლაპარაკის განგული მერევა. უბედნიერესი კაცი ვიქნებოდი, რომ მაგალითად საერთოდ არ ვიცნობდი არავის. მაგრამ რო დაიბადე შენ ქვეყანაში და იცნობ, შეხება რო ქონია ამ ხალხთან და იცი როგორი ამით ცხოვრება, ამ ცხოვრება ძალიან რთულია. ახლა ბევრი მეუბნება იმას, რომ რა არის მოტივი შენი გამოსვლების, შენი საუბრების. შენ ციხ გინდოდა რომ ყოფილიყავ, შენ სახელმწიფო პირი გინდოდა რომ დეკლარირებულად ვაცხადებ. არ არის ჩემი მოტივი, არც არასდროს არ ყოფილა. ყოფილიყავი ხელისუფლებაში, ყოფილიყავი თანამდებობის პირი და არც აწი არ მსურს ასეთი რაღაცა. უამრავ პარტია შემოთავაზებია ჩემთვის, ყოფილიყავი მათ წარმომადგენელი და მეყარა კენჭი, არასოდეს არ მიმიღია მათთან ის შემოთავაზება და არასოდეს არ გამჩენია სურვილი პოლიტიკურ ორგანიზაციებში ყოფილიყავი რომელიმე პარტიის წარმომადგენელი. ხო შეიძლება უბრალოდ გიყვარდეს შენი ქვეყანა, კონდეს სამოქალაქო აზრი, გამოხატო ისაჯაროდ დამოუკიდებლად ისე, რომ ვიღაც ის ტრაქში არის ცხოვრა, ამის დედავატი. ეგ იყო. რაც შეეხება ეხა მე ჩემი ბიოგრაფიის მოყოლას ვერ დავიწყებ აქ, მაგრამ
ანალოგიურ საკითხებს და ამ ასეთ საკითხებს მე ვეხები ჩემი წარე ცხოვრების და ძალიან რთული და ძალიან ძიმე გამოცდილების ფასად. როდესაც მე დამინგრიეს მიზანი მიმართულად სამხედრო კარიერა, იმიტომ რომ მე ვერ შეძლებდი უსამართლობის ატანა, იმიტომ რომ მე ხელი ვერ დავაფარე ბავშვების მწანებლებს, ქურდებს, სალიარკის მიმტაცებლებს, საბუტაჟნიკებს ჯარში და ათას მამაძაღლობას, ათას უბედურებას. რატომ ვერ დავაფარე? იმიტომ რომ მე ვალდებულება მქონდა სამართლებრივი ქცევის. ეს იყო ჩემი ვალდებულება. პირველი ის რომ ფიცი მქონდა მიცემული ამაზე, როგორც ჯარისკაცთან, მე როგორც ოფიცერთან, მე მესამე. მე მქონდა ამის სამართლებრივი ვალდებულება. ვიღაცამ ეს ვალდებულებები არ შეასრულა. მაგრამ ვიღაცა აგრძელებს თავის ცხოვრებას სხვა მორალით. მე ვაგრძელებ ჩემი ფიცის და ბრწამსის მიხედვით ამ ყველაფერს. და სამართლებრივი ცხოვრება მინდა, როგორც ცაში, ისე დედამიწაზე. შეიძლება ეს უსამართლობა მე როგორც ბარიერი შემხვდა, მაგრამ მე მჯერა იმისი, რომ გადალახვა შეიძლება უსამართლობის, მაგრამ გვერდისავე არ შეიძლება უსამართლობას. შენ შეიძლება შეგიხოს უსამართლობა, მაგრამ თუ შენი სიმართლე შენ გიცავს და მატარებელი ხარ შენ შენი სიმართლის, ხო? კანონზომიერება და ბალანსი, რომელიც არსებობს რა, აუცილებლად მოახდენს ამ უსამართლობის ბარიერის დარღვევას. ძალიან ძალიან ზოგადი თემებია, მაგრამ მე ასეთი ფილოსოფიით ვცხოვრობ. მე ასე ვიღებ ამ სოფხედველობას, სირთულეების. და რაც უფრო მეტი იყო წინაღობა, ხო, მით უფრო მეტი იყო ჩემ ხარეზე ძალაც, რომ ამ უსამართლობას გამკლავებოდი. საბოლოო ჯამში რეალობა ესეთია. მე მომიყვანა ჩემმა ბრძოლამ აი აქამდე, ისინი მიიყვანა იქამდე, სადაც არიან. და ეს არ არის გვირაბის ბოლო. მე მჯერა, რომ გვირაბის ბოლო მათთვის უფრო ფატალური იქნება, ვიდრე ჩემთვის. ეს არის გზა ჩემი მორალის, ის არის გზა ხიდაშელების, უსუფაშვილების, ბესელიების. ვერავის ვერ უსურვებ მაგ გზაზე გამარჯვებას. ისინი არიან ჩემი ერის და ჩემი მტრები. გამდინარე იმიტომ, რომ არიან ჩემი ერის მტრები და მე მათთან ვიმყოფები დღეს ბრძოლაში. ესეა ეს. სიმართლე არ გაერთიანებს შენ მტრებთან. სიმართლე ყოფს. მაგრამ გაძლევს შენ იმის ძალას, რომ შენ იბრძოლო. შეგიძლია გახდე დიდი რუხი მასის მონაწილე, რომელიც ბოროტებასა და სიმართლეს შორის არის და დევს, ასე რა, როგორც მოცემულობა დევს. არ ეხებიან იმას, ართულიან არაფრად, რუხი მასა. და ბევრია ესეთი ქართული მამაკაცების ფორმა, რუხი მასა, რომელიც დევს, თავზე რო დააჯვა, ხელს არ მოისვამს. მათ თავიანთი ცხოვრება აქვს, მე მაქვს ჩემი ცხოვრება. მე არის დროს არ მინდა და რომ ყოფილიყავი რუხი მასა. მე მქონდა ვალდებულებები. სანამდე ეს ვალდებულებები არ შეეხება თითოეულ ქართველ მამაკაცს, სანამდე ეს ვალდებულებები არ შეაწუხებს თითოეულ ქართველ მამაკაცს, მნიშვნელობა არ აქვს იმას რა, ჩვენ პირობებში მოიხადა სამკვდრო სავალდებულო სამსახური, არ მოიხადა თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მანამდე ქართველი ერის მონობა და დევნა გაგრძელდება ესეთი ბრუტალური მეთოდებით ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი სოციუმიდან. და მე მინახია რა, ქართველი კაცი სხვა ერში, სხვა სოციუმში იმაჩაგდებული. იმაზე მძიმე მდგომარეობაში თავში რო ხელს ირტყამდა, სად მომიყვანა ჩემმა დუმილმა. მე მინახია ასეთი სასოწარკვეთილი კაცები. ამას ლაპარაკი ახლა არ მინდა. და განსაკუთრებით ამ უბედურებას გრძნობს ემიგრანტი, რომელიც გარბის საკუთარი ქვეყნიდან, გარბის. მარა გაურბის რა, ისე საკუთარ სიმცირეს და უპასუხის მგებლობას. მე ზუსტად იმ ხალხს ემაქ ლაპარაკი, ვინც საკუთარი ძმის და საკუთარი
ბიძაშვილის დასაცავად, კი რა, მისი შვილის დასაცავად რო აიღებს ხმას. ეს არის სასჯელი. 2.800.000 კაცის სასჯელი, 2.800.000 ქართველი ემიგრანტის ცოდვა, რომელსაც ის ატარებს და რომელსაც ატარებს ჩემი ერი. ჩემი გამოსვლა მე დღეს ამით დავასრულე, მაგრამ მე გავაგრძელებ და არ გავჩერდები მანამ, სანამ ამ ნარკო ბარონებს, სანამ ამ ადამიანის სისხლის სისხლით მოაჭრებს საკუთარ განაჩენს არ გამოუტან. ეს არის ბრძოლა ეშმაკის და ეს არის ღმერთის ბრძოლა, ეს არის მარადიული ბრძოლა და მე მინდა რომ ამ მხარეზე ვიყო სიმართლის მხარეს. გვარავდეთ ღმერთი.